მოგესალმებით. ბოლო რამდენიმე დღეა ტელეეთერებში გრძელდება სხვადასხვა ფაილების, ანუ ეგრეთ წოდებული ჩანაწერების გავრცელება კერძო პირებზე, ასევე შეიძლება სხვა პირებზეც, რომელთან დაკავშირებითაც მე უკვე მიუმართე საქართველოს პროკურატურას, როგორც მთავარ პროკურატურას, ისე ქალაქის პროკურატურას, სადაც ქალაქში უკვე დაწყებულია ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება. და მე დავაწე ესე ვთქვათ ჩემი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ გარდა იმ ფაქტისა, რომელსაც ალბათ გამოძიება დაადგენს, რა არის ეს ჩანაწერები, არის ეს პირადი თვალთვალის და მიყურადების ჩანაწერები თუ საქმე საერთოდ სხვა რამესთან გვაქვს, სანამ ამას დაადგენს გამოძიება, მე მიუმართე მათ, რომ უნდა დაიწყოს გამოძიება 157 და 159 მუხლებით, რაც ითვალისწინებს კერძო პირების ინფორმაციის უკანონოდ მოპოვება, გავრცელებას და რომლის მსხვერპლიც, ასე ვთქვათ, გავხდი მეც მათ შორის. თავიდან, როდესაც პირველი ჩანაწერები გავრცელდა, მართლაც თქმა უნდა, როგორც მთლიანად საზოგადოებას მეც გამიჩნდა განცდა, რომ კიდევ გვისმენენ, კიდევ გვითვალთვალებენ და თან გაუგებარი იყო, რატომ შეიძლებოდა ეს ყოფილიყო ხელისუფლების ინტერესებში, როდესაც ყველაზე სერიოზული დარტყმა ამ ჩანაწერების გავრცელებით სწორედ ხელისუფლება მიიღო. აქედან გამომდინარე დავფიქრდი იმასთან დაკავშირებითაც, რომ თვითონ აი ამ ერთი შეხედვით უაზრო ჩანაწერებს, რომელიც შინაარსობრივად არაფერს არ მოიცავს ისეც, რომელიც ვინმესთვის შეიძლება ყოფილიყო საინტერესო, თუნდაც მოსმენების სამსახურისთვის, რომელიც მოსმენებს აწარმოებს, თქვენ იცით, რომ ეს ფინანსდება ვიგის ამაზე თანხები და რატომ შეიძლება იყოს ასეთი არაფრის მთქმელი ჩანაწერები, თუნდაც იმის ღირსი, რომ ამისგან გაკეთდეს კრეფსები, ამაზე გაკეთდეს პატაკები, რასაც ახლა ჩვენ, რასაც ადგილი აქვს, რასაც ავრცელებენ უფრო სწორედ ტელევიზიები. ანუ ეს არ არის პირდაპირ ჩანაწერები, ეს არის პატაკები, ეს არის რაღაც კრეფსები. რაც თავისთავად მეტყველებს, ანუ სვავს დიდ კითხვის ნიშანს, თუ გამომტანს ინტერესი ქონდა, რომ გამოეტანა რეალური ინფორმაცია, მაშინ რატომ არა ჩანაწერები, ანუ პირდაპირი ხმა და რატომ ეს რაღაც ვიღაცის შემოქმედება, თვით შემოქმედება თუ რაღაც ჯგუფური შემოქმედება. ეს კითხვები ნამდვილად დაისვა, მით უმეტეს ჩემთვის, ვინაიდან მეც ვიყავი ამ ჩანაწერებში მოხსენიებული და მე შეუდექი უკვე შინაარსობრივად ამის განხილვას. გარდა იმისა, რაც გითხარით, რომ ეს იყო უშინაარსო, ამ საუბრებს ფაქტიურად არანაირი კავშირი არ ჰქონდა ჩემს საუბრებთან, იმ ადამიანებთან, ნუ იმ ჩამონათვალთან ადამიანების, ვისთან საუბრებიც გამოაქვეყნა განსაკუთრებით ორმა ტელეკომპანიამ, ეს იყო მთავარი და ტევე პირველი. აქედან გამომდინარე, მივხვდი, რომ ამ ჩანაწერებში იყო რაღაცა პროცენტი სიმართლის, ანუ ის, რომ ამ ადამიანებთან ურთიერთობა და ვთქვათ კომუნიკაცია გამაჩნია, იყო რაღაცა ფრაგმენტები, რომელიც შესაძლებელია ინტერვიუდან ან სხვა ადგილიდანაც ყოფილიყო მოპოვებული და ყველაზე დიდი ნაწილი, რაც ამ ჩანაწერებში იყო ტყუილი. მაგრამ რა საჭირო იყო, თუნდაც აი ესეთი არაფრის მთქმელი ტყუილების მოფიქრება და ამისი გაშვება ეთერში. ამას ჰქონდა ერთადერთი მიზანი, ვთქვათ, ჩემ წინააღმდეგ ის, რომ გამოეწვია ვიღაცა მე აი იქ მოხსენიებულ ადამიანებთან დაპირისპირება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ყველაზე უფრო დიდი მიზანი ალბათ, რაც ამას ჰქონდა, განცდა საზოგადოების, რომ აი გვისმენ. თან დავაკვირდი და რა ხდება, არიან ადამიანები, რომლებიც ადასტურებენ, რომ მე ვამბობ, რომ ჩემს ჩანაწერებში არაფერია სიმართლე, ანუ მაქსიმუმ იყოს 20-30% სიმართლე ამ ჩანაწერებში და დანარჩენები ეფუძნება აბსოლუტურად რაღაც გამოგონილ ინფორმაციებს და ამ დროს უსმენდი ბატონ ხაზარაძეს, ბოკუჩავას, რომლებიც და სხვებსაც აღარ მახსოვს მათი გვარები, რომლებიც ადასტურებდნენ, გონი ინგა გრიგოლიამაც და ადასტურა, რომ კი ჩვენი ჩანაწერები, რომელიც პროკურატურამ გაგვაცნო, აბსოლუტურად არის თანხოდრაში ჩვენ საუბრებთანო. თუმცა მათი ჩანაწერები ეთერში არავის უხილავს. ანუ არ უნახია იმ მეორე ადამიანებსაც, ვისთანაც ესენი საუბრობდნენ.
ეს ჩანაწერებიც რომ მოხვედრილიყო ეთერში, მაშინ დაისმებოდა კითხვა, ის მეორე მხარე რომელიც იქნებოდა ამ ჩანაწერებში დაეთანხმებოდა იმას, რომ ესეთი სახის ჩანაწერი არსებობდა, იმიტომ რომ მე ჭვიმაქვს რომ არც ამ ადამიანების ჩანაწერები არ არის მოპოვებული, ეს არის უბრალოდ შექმნილი ლეგენდა იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებაში გაჩნდეს განცდა, რომ ხელისუფლება ისევ გეისმეს. მე შორს ვარ იქიდან, რომ ხელისუფლება არ ისმენს, იმიტომ რომ აგერ მერკელს უსმენდნენ და ახლა ნანა კაკაბაძეს რო არ მოუსმინონ და იყოს ასეთი დაცულა, ეს ხო გამორიცხულია, მაგრამ სხვა არის რომ გისმენენ და ამის მტკიცებულება არსებობს და სხვა არის როდესაც მოსმენის ისე ვთქვათ ეგიდით ხდება რაღაცა სხვა უშინაარსო და არაფრის მთქმელი დიალოგების გავრცელება. პირველი რითიც დავინტერესდი ერთი რომ ვის ინტერესებში შეიძლება ყოფილიყო და აქედან გამომდინარე ვინც იხეირა ჩანაწერებით ბუნებრივი ან მის ინტერესებში იყო. მე თავში ვთქვი და ახლაც გავიმეორებ, რომ ვინც იზარალა ეს იყო ხელისუფლება და ვინც ამას აპიარებს, როგორი რომელი ტელევიზიებიც და მათ უკან მდგარი პოლიტიკური ძალებიც, ესე იგი მათ ინტერესებში იყო. ახლა დარჩა გამოსაკვლევი, ჩემის აზრით, ის თუ ვინ რეალურად ვინ შექმნა ეს ფაილები, კიდევ ვიძახი, რომ ეს არის შექმნილი და სადაც არ უნდა წაიღონ რომელი ქვეყნის ექსპერტიზაზე და ამ ბოლო დროს მოსწონთ ოპოზიციონერებს სხვადასხვა ქვეყნებში ამ ექსპერტიზების წარება, დარწმუნებული ვარ, რომ დედამიწის ნებისმიერ კუთხეში ეს ჩანაწერები, რომელიც არა მარტო ჩემს წინააღმდეგ არსებობს, არამედ იმ ადამიანების ჩანაწერებიც თუ არსებობს, ვინც იძახის, რომ ეს არის ავთენტური, გულისხმობ ხაზარაძეს, ბოკუჩავას და სხვებს, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჩანაწერებიც არის აბსურდი, ისეთივე როგორც ჩემი. ანუ რისი თქმა მინდა, ეს არ არის, არ შეიძლება იყოს მოპოვებული ჩანაწერები. მაგრამ ამას აქ კიდე მეორე მხარეც. სად არის სახელმწიფო ინსპექტორი, რომელიც არის ვალდებული, რომ ასეთი ჩანაწერის გაკეთებაზე მოახდინოს მყისიერი რეაგირება? ეს ინსპექტორი ქალბატონი თოლორაია, რომელიც უმნიშვნელო გადაცნობებზე, მაგალითად იყო ესეთი შემთხვევები, ციხის უფროსმა თუ ციხის თანამშრომელმა დედას მიაწოდა პატიმრის ინფორმაცია, რომ მისი შვილი იყო ავადი და მძიმედ იყო. და ამაზე სახელმწიფო ინსპექტორმა, ანუ თოლორაიამ დააჯარიმა ეს ციხის უფროსი და იმასთან დაკავშირებით, რომ მან გათქვა ეს ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა, იქნება შენ შულსო, მის შულს არ უნდოდა ეს ინფორმაცია ყოფილიყო გაჟღერებულიო. და ამ დროს ჩემს და სხვების წინააღმდეგ ეთერებში მიდის გაუთავებლად ტრიალი ამ ინფორმაციების და რატომ არ დაიწყო გამოძიება? ხომ ისმის ეს კითხვა, რატომ არ დაიწყო სახელმწიფო ინსპექტორმა გამოძიება? ანუ უნდა მიუბრუნდეთ ამ სახელმწიფო ინსტიტუტის ესე იგი როლს აი ამ ჩანაწერებთან დაკავშირებით და სწორედ ეს ვთხოვე მთავარ პროკურორს, რომ ერთის მხრივ გაარკვიოს რა როლი აქვს აქ სახელმწიფო ინსტიტუტს, რატომ არიწყებს გამოძიებას და რატომ არიდებს თავს იმ პასუხისგებლობას, რომელიც მას კანონმა მიანიჭა და ასევე რისთვისაც ის ბიუჯეტიდან ფინანსდება. ასევე გასაოცარია ის, რომ ქვეყანაში მართლაც ღიად არის ჩამოშლილი ადამიანის უფლებათა დაცვის ინსტიტუტების მდგომარეობა, ვინაიდან ომბუდსმენს დღემდე არ გაუკეთებია არც ერთი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ჩანაწერები, მათ შორის კერძო პირებზე, ვრცელდება და ამაზე პასუხისმგებელი არ არის. არ მოუწოდა თუნდაც ის კი არა, რომ პროკურატურას არ მოუწოდა, რომ სასწრაფოდ აღკვეთოს ეს, რაც ხდება ეთერებში და ადმინისტრაციული იქნება თუ სხვაგვარი სანქციები გამოიყენოს იმ კომპანიების მიმართ, რომელიც არღვევს ჩვენს პირად სივრცეს, არამედ საერთოდ შეფასებაც არ გაუკეთებია ამასთან დაკავშირებით. ასევე დუმან არასამთავრობო ორგანიზაციები, უფლებადაცვითი ორგანიზაციები, რომლებიც ვალდებულნი არიან, რომ ამაზე გაეკეთებინათ რეაგირება. აი, იკვეთება თუ არა რაღაცა გარკვეული წრე პოლიტიკური ინტერესებისა, რომლებიც ერთის მხრივ ვალდებულნი არიან ამაზე რეაგირებისთვის და
დუმან, მეორეს მხრივ მათი ისე ვთქვათ, საქმიანობა სწორედ ის, რა საქმიანობასაც ისინი თავს არიდებენ. გარწმუნებთ ნებისმიერ სხვა შემთხვევაში ეს რომ პირიქით ყოფილიყო, ანუ ამ დარტყმის ქვეშ რომ ყოფილიყო აღმოჩენილი პოლიტიკური ოპოზიციის მხარეს წარმომადგენლები იქნებოდა მსოფლიო მასშტაბის განგაში ამაზე ატეხილი და არ დარჩებოდა საელჩო, რომელიც ამაზე არ გააკეთებდა კომენტარს. დღეს ამ მიმართულებით არც საერთაშორისო უფლებადაცვითი ორგანიზაციები და საელჩოები არაკეთებენ ასე ვთქვათ განცხადებებს, არც ქვეყნის შიგნით ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაციები, არც ომბუდსმენი, რომელიც ამისთვის გარდა საერთაშორისო დაფინანსებისა ბიუჯეტიდანაც ფინანსდება და არც სახელმწიფო ინსპექტორი, რომელსაც აქამდე უნდა დაეწყო გამოძიება. სწორედ აი ეს გახდა, ეს ფაქტორები გახდა მიზეზი იმისა, რომ მე მიუმართე როგორც მთავარ პროკურატურას, ასევე ქალაქის პროკურატურას, გამოიკვლიოს ყველა ეს ფაქტი და საჯარო გახდე საზოგადოებისთვის რა პროცესებთან გვაქვს საქმე. მე ვთქვი ჩემ ფაილებთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე ვარაუდს გამოვთქვა, რომ ის ადამიანებიც კი, რომლებიც ადასტურებენ, რომ ჩვენი ფაილები არისო ავთენტურიო, თუმცა მათი ფაილები არავის უნახავს ეთერებში და არ მოგვისმენია მეორე მხარის შეფასება, რომელსაც ეს მაგალითად ხაზარაძე ესაუბრებოდა და ისიც რომ დაადასტურებს, რომ დიახ, ეს ჩვენ შორის საუბარი იყო ასეთი, რატომ განა არ გამოიტანდნენ ესეთი რო ქონოდათ და ვერ მონახავდნენ ადამიანს, რომელსაც დაადასტურებინებდნენ, რომ სულაც რომ არ მომხდარიყო, რომ კი ეს ჩანაწერი მართ ეს საუბარი მართლაც იყო. უბრალოდ მოპოვებული არ არის ასეთი სახის. მე ამაზე ვილაპარაკე 10 წუთი, რომ არამც თუ არ ვადასტურებ, მინდა გითხრათ, რომ იქ ისეთი გამოგონილი ფაქტებია და აი ისეთი აბსურდები, მაგალითად გუშინ დამიკავშირდა ერთ-ერთი ჟურნალისტი მაკარაზმაძე, რომელიც ამბობს, რომ თურმე, ну მე არც მქონდა ეს ბოლომდე წაკითხული, რომ მე ვაძლევდი დაკვეთას იბერიაში, როდესაც მუშაობდა მაკარაზმაძე, ვაძლევდი რაღაცა დაკვეთებს და ისინი დაკვეთებს ასრულებდნენ ჩემსას. ეხა მაკარაზმაძემ რომ თქვას, რომ არა, ეს არ არის სწორი ინფორმაცია, ან მე რო ვთქვა, არ არის სწორი ინფორმაცია, ალბათ ნაკლებ დამაჯერებელი იქნება, მაგრამ თვითონ ფლობელები, მაგალითად ჩხაიძე, რომელიც ეხლა ოპოზიციის მხარესაა, ნატო ჩხეიძე, იქნებ მან თქვას, თუ ქონია ასეთ ფაქტს ადგილი, რომ მე ოდესმე რაიმე სახის მითითება, კარნახი დაკვეთა მქონოდა რომელიმე ჟურნალისტის, მაკარაზმაძე იქნება თუ იბერიის, ну თვითონ ირა ვინაიდან იბერიის, ესეთ ფაქტს თუ ქონია ადგილი. თავისთავად ეს ისეთი გამოგონილი ისტორიებია შიგ, რომელსაც არანაირი საფუძველი არ აქვს და კიდევ იძახი ოპოზიციის მხარეს მდგომი იბერიის მფლობელმა. თქვით რომ დაადასტუროს, ქონდა თუ არა ასეთ ფაქტებს ადგილი. თქვენ დაინახავთ, თუ ახლა თუ მიზანმიმართულად არიტყვის, რომ ასეც ქონია ადგილიო და რომ თქვას ქონიაო, მაშინ სიუჟეტიც უნდა თქვას, რომელი იყო ისეთი, რომელიც ჩემი დაკვეთით მაკარაზმაძემ გააკეთა. ხო, ასე მარტივი ეს არ არის, რომ დიახ ქონდა ასეც, მაშინ უნდა თქვას, რომელი იყო ეს. აი სწორედ ამისკენ მოუწოდებ მე, რომ მივიდნენ ოპოზიციონერ ჩხეიძესთან და კითხონ თუ ქონია ასეთ ფაქტებს ადგილი. მე მინდა კითხოთ კრებსი, რომელიც ყოველ შემთხვევაში თქვენ შესანახად არის გავცადებული, თქვენ და ხალბატონ თეატროლოგიან შორის დიალოგი. დიახ. რომელიც 2018 წლით თარიღდება. თუ გახსენდებათ, აი კონკრეტულად დეტალები რომ გითხრათ, ან სადაც საუბარი იყო გიორგი კვირიკაშვილზე, ხალბატონი თია გამოყოფილება, რომ ის იყო ბილი მინისტრი, პრემიერ მინისტრი, ასევე გენერალურ პროკურორზე, რომელიც ამბობდა, რომ შვედეთის გადადგომა იყო უსამართლო და დაუშვებელი. ესეთი საუბარი თქვენ არ გახსენდებათ? თუ არ გახსენდებათ, მაშინ რაში აწყობდა სახელმწიფო საქმეთა სამსახურს, ან სხვას, ვინ შექმნა ეს? რაში აწყობდა, ალბათ ეს არის სწორედ გამოძიების საგანი. ხა მე გეტყვით, რომ მე თეატროლოგიანთან მქონდა ინტენსიური ურთიერთობები განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ის იყო იუსტიციის მინისტრი და ალბათ ხვდებით რასთან დაკავშირებითაც. ეს ძირითადად ეხებოდა პატიმრების მდგომარეობას ციხეებში, თუ რაიმე პრეტენზია არსებობდა რომელიმე ადმინისტრაციის. ხა მე არ დავკონკრეტდები და არა მაქვს სურვილი, რომ ვისაუბრო ეხლა ღია ეთერში, ვის ეხებოდა კონკრეტულად, რომელი ციხის ადმინისტრაცია იყო თუ რა, თუ რაიმე პრობლემები ამასთან დაკავშირებით იყო, მაგრამ კონკრეტულად ის თემები, რომელიც არის საუბარში გაჟღერებული,
ესეც ადგილი არ ქონია და მაშინ ნუ კითხოთ მინისტრს თუ ამ თემებზე ჩვენ გვისაუბრია. მე რა თემებზედაც თეასთან ძალიან ხშირად ვსაუბრობდი, ის თემები საერთოდ არ არის გამოღებული, საერთოდ არ არის იქ ნაჩვენები და შეიძლება გაცილებით უფრო პრობლემური იყოს ის თემები ხელისუფლებისთვის, ვიდრე ის რაც გაჟღერდა ჩვენ შორის საუბრისა. მაშინ რატო ის თემები არ არის? თუ კი ეს მოსმენის შედეგია ის საუბრები, რომელიც იყო კრებსების სახით თუ პატაკების სახით გავრცელებული მედიაში. რატომ არ არის ის საუბრები, რომელიც ჩვენ შორის ნამდვილად და ძალიან კიდევ ვიმეორებ, ძალიან ინტენსიური ურთიერთობის შედეგად ჩვენ გვქონდა ეს საუბრები, მაგრამ ეს არ გასცდენია პატიმართა მდგომარეობას, ან ციხეებში მდგომარეობას და აი ამ საკითხებს. ვინც იხეირა ამით იმის ინტერესებში? ამით იხეირა ნაციონალურმა მოძრაო კრებსითაც, რომ თქვათ, აი ამ ოპოზიციამ ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობით, ხო? ოპოზიცია ვინ არის ხა მთლიანობაში? ეს არის ნაციონალური მოძრაობა. და მე განმიხილავდი, ხა რატო ჩემი მაინც და მაინც, ხო? ოდესაც ძირითადად იქ სამღვდელო პირებზე და ეკლესიაზე დარტყმა ამიტანილი. ერთის ხრივ, იმიტომ რომ მე ჩემი ურთიერთობები მაქვს შორეული წლებიდან საპატრიარქოსთან ახლო ურთიერთობები და ჩემი დამოკიდებულება ამ ინსტიტუტის ადმი და მეორე ის, რომ მე არ მოვიაზრები ოპოზიციურ ბანაკში. ისინი ვინაიდან მე არ მოვიაზრები ოპოზიციურ ბანაკში, მიმაკუთნებენ პროსახელისუფლებო ბანაკს, მაგრამ ეს მათი პრობლემა, ვინ როგორ უყურებს ამას, მაგრამ ვინაიდან ვინც ჩვენთან არ არის, ის ჩვენი მტერია. ამ პრინციპიდან გამომდინარე მე დაგამიიკეთ ეს დარტყმა, რომელსაც ერთის მხრივ მომიაზრებენ როგორც საპატრიარქოს გუნდში, ანუ ეკლესიის მხარეს, მეორეს მხრივ მომიაზრებენ როგორც ხელისუფლების მხარდამჭერს, თუ რა ვიცი როგორც. აი, არა, კი არ ვაპირებ, შევიტანე დღეს უკვე მასე თოლორაიასთან დაკავშირებით და მანამდე შეტანილი მქონდა უკვე იმ ტელეკომპანიებთან დაკავშირებით, რომლებმაც ჩემი პირადი ჩანაწერები. რატომღაც ეს ჟურნალისტები თუ ტელეკომპანიები თუ რა ვიცი, აღიქვამენ, რომ მხოლოდ სექსუალური კადრებია პირადი და როგორ ხა შეიძლება ჩემთვის უფრო მეტად პირადი სწორედ ის საუბრებია, რომელიც მე ჩემს ახლობლებთან მაქვს და მით უმეტეს მაშინ, როდესაც აქვეყნებს საუბარს, რომელმაც შეიძლება დაპირისპირება გამოიწვიოს ჩემს უახლოეს გარემოცვაში, ან თუნდაც ის თქვას, რომ ეს საიდან მოიფიქრე, ან საიდან თქვი, ან რატომ თქვი, ხო შეიძლება რომ გასეთი ეჭვი გაჩნდეს ამ ადამიანებში. მე ეს უფრო მნიშვნელოვნად მიმაჩნია მაგალითად და ოდესაც იგივე ინგასგან მიკოის გრიგოლიასგან, ოდესაც ის გამოდიოდა და იძახოდა, რომ აი მე მემუქრებოდნენ ჩემი პირადი, მე კი არ მემუქრებოდნენ, მისმა ტელეკომპანიამ პირდაპირ გამივრცელა. და ეხა ვის რა მიაჩნია უფრო ტკივნეულად, სექსუალური მიაჩნია თუ პირადი საუბრები, ეს იმისი პრობლემაა. მე მიმაჩნია, რომ ეს იყო ყველაზე ტკივნეული, რაც ჩემს წინააღმდეგ შეიძლებოდა რომ გავრცელებულიყო. მიუხედავად უშინაარსობისა, იმიტომ რომ იქ იყო დეტალები თუნდაც ჩემი და შორენა თეთრუაშვილთან დაკავშირებით, რომელიც საერთოდ ტელეფონში არ მომხდარა და მოხდა ეზოში ორ ადამიან შორის და უცბად ის ხდება იმაში, რა ქვია, კრებსებში, რომ მან ნაკურთხი წყალი გადმომცა. და თან იყო 5 ლიტრიანი და კრებსებში აღმოჩნდა რომ იყო 3 ლიტრი და თუ სატელეფონო მოსმენით იყო როგორ 2 ლიტრი როგორ გაქრა იმან რომ მითხრა რომ 5 ლიტრს გაძლევ 3 ლიტრი ეს 2 ლიტრი სადაორთქდა უცბად ტელეფონში თუ ეს მოსმენის შედეგი იყო ეს მოსმენის შედეგი არ იყო ეს იყო ფაქტი რომელიც ვიღაცა მიცოდა და ამ ფაქტის ის მოახდინა რა ქვია თანაც მირეკავს ნოდარმელაძე თუ შეიძლება დავასრულებ მირეკავს ასე იგი შაბათის შოუში უნდა დაიწყობა გატანა და მირეკავს და მეუბნება რომ აი ნანა ესეც არ არის მართალი რომ შორენა შენ გაძლევსო 3 ლიტრ წყალსო დაკურთხ წყალსო და გეუბნებაო რომ შენ ეუბნებიო რომ უნდა მივცე კობახიძეს და კიდე თალაკვაძეს ხო და ამ დროსო ისაო რა გეუბნება რომ არაო არავის არ მეცე მეტი არ მაქვსო და შენთვის გქონდესო მეტი არ მაქვსო და მეუთხარი
გაუშვი, აბა ერთი არ გაგიშვია მეთქი ეს ახლა შაბათი შოუში, რომ აი ეგ უფრო კარგად იმუშავებს ჩემ სასარგებლოდ, ვიდრე ჩემი პრესკონფერენცია, რომელსაც ორ შაბათს ვაპირებ, იმიტომ რომ როგორ ახლა შორენამ ის არ იცის, რომ ერთი ჭიქა ნაკურთხი წყალის ზღვაში რო გადაურიო, ისიც ნაკურთხე და გამითავდა, რას ნიშნავს, მეტი არ ამაკ. აი ესეთი სისულელეებია შიგნით. ბატონო? არა, შეიძლება შევხვდით წერია, მე რა ვიცი ხარ, ფანტაზია სად გადის, არ წამიკითხიას. ეგეთი რამე არ წამიკითხია, შეიძლება იყო, ვერ გამოვრიცხავ, მაგრამ თავი ის არის, რომ არ შევხვედრივა. ა, შოთაძეს არა ხო? ნამდვილად მე თქვენ კმილაშულზე ხوار არ ელაპარაკე. არ შევხვედრივარ ნამდვილად არასდროს მას. შოთაძეზე იყო ნახსენები აბსურდი, ეხლა იმიტომ კი არა, რომ რატო არის საუარყოფო, რომ